გამარჯობა პატარებო, მე ვარ ლევანი მასი და ამ ვიდეოში გასწავლით სახატავი პროგრამა Paint-ის რამდენიმე ძირითად მოქმედებას. Თუ გვაინტერესებს თუ როგორ გავხსნათ სახატავი პროგრამა Paint-ი, მაშინ უყურეთ წინა ვიდეოს. Ეს არის სახატავი პროგრამა Paint-ი, სადაც შეგვიძლია დავხატოთ და ასევე დავხაზოთ. Პირველ რიგში გეტყვით, რომ აქ გვაქვს ორი მენიუ, მაგრამ შეიძლება აქ გამოგვიჩნდეს კიდევ სხვა დამატებითი მენიუ სხვადასხვა ბრძანებების ჩართვის შემდეგ. Ეს არის Home menu და View menu. Ხდება ხოლმე ისე, რომ თქვენ გეჭირებათ ხელი View menu-ზე და გამოგიჩნდებათ აქ ასეთი სახით ეს ბრძანებები, მაგრამ არ შეგეშინდეთ, არსად არ წასულა, უბრალოდ გადადით Home menu-ში და აწკაპუნეთ, ანუ მიიტანეთ მაუსის ის არის Home-თან, აი აქ, აი აქ, დააჭირეთ მაუსის მარცხენა ღილაკს და დაბრუნდებით ისევ ჩვეულ რეჟიმში. Ახლა განვიხილოთ Home menu-ს რამდენიმე ბრძანება. განვიხილოთ პირველ რიგში Tools ჩანართი. აქ გვაქვს ფანქარი, ფერის ჩასხმა, ტექსტის წერა, საშლელი, ფერის აღება და მიახლოება. პირველი ფანქარი. როგორ უნდა ავიღოთ ფანქარი? Mouse-ის ის არის, უნდა მივიტანოთ ფანქართან და დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ღილაკს. Ერთხელ დავაწკაპუნოთ და როდესაც mouse-ის ის არ ჩამოიტანთ ფურცელზე, იმ ადგილზე სადაც დახატვა შეგიძლიათ, შეამჩნევთ რომ mouse-ის ის რის მაგივრად გამოჩნდება ფანქარი. Აქ რამდენიც არ უნდა გადავატაროთ mouse-ის დახმარებით ეს ფანქარი, არაფერს არ დახატავს თუ mouse-ის მარცხენა ღილაკზე არ დავაჭირეთ ხელი. ანუ mouse-ის მარცხენა ღილაკზე უნდა გვქონდეს დაწკაპუნებული ხელი, ისე რომ არ უნდა ავუშვათ და შემდეგ გადავატაროთ mouse-ი და ამ შემთხვევაში დახატავს უკვე ჩვენი ფანქარი ფურცელზე. მეორე ბრძანება არის საშლელი. Მივიტანოთ mouse-ის ის არის საშლელთან, დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ღილაკს და ავტომატურად ფანქარი გადაიცვლება საშლელში. ხშირად არის შეკითხვები თუ როგორ გავაუქმო ეს ფანქარი, აღარ მინდა რომ ფანქარი მეჭიროს ხელში, ხო მინდა სხვა ბრძანება ჩავთო. თუ გვინდა რომ ფანქარი აღარ გვეჭიროს ხელში, აღარ იყოს ფანქარი არჩეული, აღარულებრივად მივდივართ იმ ბრძანებასთან, რისი არჩევაც გვინდა, მაგალითად საშლელის არჩევა გვინდა, მივდივართ საშლელთან, დავაწკაპუნოთ mouse-ის მარცხენა ღილაკს თითი და ავირჩევთ საშლელს. შემდეგ ჩამოვიტანეთ ეს პატარა კვადრატი, ხედავთ ხომ? ეს პატარა კვადრატი ჩამოვიტანეთ იმ ადგილზე, რისი წაშლაც გვინდა, მაგრამ ასე რომ გადავატაროთ არ წაიშლება. წაიშლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც თითი გვექნება დაწკაპუნებული mouse-ის მარცხენა ღილაკზე. დავაწკაპუნოთ mouse-ის მარცხენა ღილაკს ისე, რომ არ უნდა ავუშვათ თითი და გადავატარეთ და წაიშლება. თუ აგვეშვა mouse-ის მარცხენა ღილაკს თითი, რომ გადავატარებთ, აღარ წაიშლება. შემდეგი ბრძანება, არ ვიხილოთ ფერის ჩასხმა. რას ნიშნავს ფერის ჩასხმა? ფერის ჩასხმა შეგვიძლია ჩავასხათ მთლიანად ფურცელზე, ან ჩავასხათ რაიმე ფიგურაში, რაც გვექნება დახატული. მაგალითად, პირველად განვიხილოთ ფერის ჩასხმა ფურცელზე. მივიდეთ ფერის ჩასხმასთან, აი აქ, ამ ქილასთან, დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ღილაკს და არჩეული გვაქვს უკვე ფერის ჩასხმა. წამოვიღეთ mouse-ის ის არის უკვე ეს ქილა, წამოვიღეთ იმ ადგილზე, სადაც გვინდა რომ ჩავასხათ ფერი, დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ღილაკს და ჩაისხმება მთლიანად შავი ფერი. ამ შემთხვევაში ჩვენ color 1-ში, ანუ ამ ფერებში, ძირითად ფერში არჩეული გვქონდა შავი ფერი. თუ ავირჩევთ რაიმე სხვა ფერს, ფერის არჩევა ხდება ამ კოლორებიდან, ამ ფერებიდან, ნებისმიერი ფერის არჩევა შეგვიძლია. მაგალითად ავირჩიოთ წითელი, დავაწკაპუნოთ mouse-ის მარცხენა ღილაკს ერთხელ და აი აქ color 1-ში ჩაჯდა უკვე წითელი ფერი. ახლა უკვე შეგვიძლია ჩამოვიტანოთ ეს ქილა იმ ადგილზე, სადაც გვინდა რომ ფერი ჩავასხათ, დავაჭიროთ mouse-ის მარცხენა ღილაკს და ჩაისხმება უკვე მთლიანად, მივიღებთ წითელ ფერს.